საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2627 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 209,908 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრეზიდენტო ტირის თანხაც, რომელმაც 25,000 ლარს გადაიჭერა და ახლა კითხავ მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არქი, რათა ყოველდღურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და მაშასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 20. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოსახული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეორე ბურთი გზაშია და ეს არის 24. 20 და 24, ვინ ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხოვის შემთხვევაში ვხდებით მეხუთე საფუძვე კატეგორიის მოგებული, ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 8. 20, 24 და 8. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი ძალიან მოინტერესებს. და მეოთხე ბურთიც გზაშია. დღევანდელი გათამაშების მეოთხე ბურთი არის 3. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ: 20, 24, 8, 3 და ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 4. ოთხიანი დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კითხავ მე კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 20, შემდეგ 24, 8, 3 და 4. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2627 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟი ლოტო 652-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 600,000 ლარზე მეტი, ასე რომ მიჩქარეთ ეჭვი ჩვენ საიტს loto.gz და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 847-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საფუძვე კატეგორია. მესამე საფუძვე კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 407 ლარი. მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.